მე ვეტრფი ძლიერ თბილისის ჰავას, ნიკო ფიროსმანს და საათნავს. მე მლოთიან მომღერალს ვგავარ ქართველი ქალის, შნოსა და ჯავარს და საქართველოს ლურჯი ცის თავანს რომ უმღერო და დაუღალავად. მე ვეტრფი მედად იმ თეთრ ჩოხიან მაყარს. კრიმანჭულისას ცას რო გახედავს და კახურ ამბოხს, შლექსა და მაგარს, შემოდგომაზე ქვევრს რო გახეთქავს მე ვეტრფი მეტად ლამაზის თვალებს. ლამაზი არის თბილისში ყველა და სიყვარულით უგონოდ მთვარალი ხომ შველა უნდა ლამაზებს შველა. მე ვეტრფი მეტად რუსთველი სახელს, ვით საქართველოს სინდის და ნამუს, ყველა ღვინის მელს და ყველა ქართველს, ამჩემ პატარა ძველთაძველ მამულს, ქართულ ჩონგურს და ქართულ სალამურს, თბილისის ცას და თბილისის ჰავას, ნიკო ფიროსმანს და საათნავს. მე დაჭრილი ვარ უიარაღოდ. მე შენ სიყვარულს ვერ გავექეცი, ვერ იტყვი, ჩემზე გული არ აქვსო, მე გული მქონდა და შენ მოგეცი. მე დაჭრილი ვარ უიარაღოდ და შენ სიყვარულს ვერ გავექეცი, მე ვეტრფი მხოლოდ შენს ლამაზ თვალებს და სურნელება შენი ტანისას. გაშლილო მზეო, გავსილო მთვარე, ღაჟღაჟა ვარდო წინან დალისა, მე ვეტრფი მხოლოდ შენს ლამაზ თვალებს და სურნელება შენი ტანისას. მე იგი მიყვარს, ვისაც უყვარდა თავისი ქვეყნის ხალხი და მიწა, ვისაც სახელი შორს გაუვარდა, ვინც კაცი იყო და ლექსად იქცა, მე შენ მიყვარხარ. ე საქართველო, უშენ დაბა რამ გამახაროს, მიწავ ერთაგან დაუთრო გონველო, გთხო შენი კალთა გადმომაფარო. მე კარგად ვიცი ვინა ვარ, რა ვარ, საიდან მოვერ, ასაი წავალ. მე ვეტრფი მხოლოდ ტიფლისის ჰავას, ნიკო ფიროსმანს და საათნავს.